ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ჟენი. უყურე, უსმინე, წაიკითხე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ STV-ს, ეთერშია გადაცემა აქტუალური თემა, მე ლევანი ინასარიძე ვარ. ხორავას ქუჩის ხმაურიანი საქმე, რომელმაც სიმართლისა და სამართლიანი სასამართლოს ძებნაში იმედგაცრუებული და სასოწარკვეთილი მამა ქუჩაში გამოიყვანა და ერთი ადამიანის ტრაგედია, უზარმაზარ სამოქალაქო პროტესტად აქცია. პროკურატურა 6 თვის განმავლობაში იძიებდა ხორავას ქუჩაზე 51 სკოლის მოსწავლეებს შორის ორი მოზარდის მკვლელობით დასრულებულ სისხლიანი გარჩევის საქმეს. ვერც ექსპერტიზამ, ვერც გამოძიებამ და ვერც სასამართლოს გადაწყვეტილებამ მოკლული დავით სარალიძის მამის, ზაზა სარალიძის კითხვებს პასუხი ვერ გასცა. პირიქით, მისი ეჭვები და უნდობლობა მიმდინარე პროცესის მიმართ კიდევ უფრო გაამძაფრა. ზაზა სარალიძის თქმით, მას სისტემა და მისი შემქმნელები დაუპირისპირდნენ და მისი განადგურება სურთ. მთელი საგამოძიებო პროცესის განმავლობაში ზაზა სარალიძე აცხადებდა, რომ მოწმეები დააშინეს და მოისყიდეს ნივთმტკიცებები მიზანმიმართულად გაანადგურეს. მიუხედავად ამისა, პროკურატურა და ყოფილი მთავარი პროკურორი მთელი ამ ხნის განმავლობაში სრულიად საპირისპიროს ამტკიცებდა. მას შემდეგ, რაც ზაზა სარალიძის სასოწარკვეთილ პროტესტს საზოგადოება შეუერთდა და მასთან ერთად მოითხოვა კითხვებზე პასუხების გაცემა, გენერალური პროკურორი გადადგა და საქმე გამოსაძიებლად შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაეცა. კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის განცხადებამ იმის თაობაზე, რომ გამოძიების მიზანია დაადგინოს ის შესაბამისი პირები, რომლებიც მუდმივად ფარულად ცდილობდნენ ფაქტების, მათ შორის ექსპერტიზის დასკვნების დამახინჯებას და ფინანსური თუ სხვა გავლენების გამოყენებით სასამართლო განხილვის შედეგებზე ზემოქმედებას, ფაქტობრივად დაადასტურა ზაზა სარალიძის ეჭვები. გაყალბებული და უსამართლო გამოძიების გარდა მოკლული მოზარდის მამას ხელისუფლებასთან კიდევ ერთი სერიოზული პრეტენზია აქვს. ნუ ცდილობენ მთავრობა და სუსი, რომ ეს ტრაგედია პოლიტიკოსებთან გააიგივონ. ნუ მესმის რეპლიკები, რომ პოლიტიკა დგას ჩემუკან. ამის შესახებ ზაზა სარალიძემ პარლამენტის წინ გამართულ საპროტესტო აქციაზე განაცხადა. მისი თქმით, ხორავას ქუჩის საქმის გამოძიების შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის გადაცემით სისტემა მის მოტყუებას ცდილობს. მოტყუებულად გრძნობს თავს საზოგადოებაც, რომელმაც არც აქციაზე მისულ პრემიერ-მინისტრს მოусმინა და ის ფაქტობრივად მიტინგიდან გააძევა. სარალიძის პროტესტს შეუერთდა პანკისის ხეობის მოსახლეობა და ის შვილმკვდარი მშობლებიც, რომელთაც სარალიძისა და მაჩალიკაშვილების მსგავსად სამართალი ამ დრომდე ვერ იპოვეს. სარალიძეს შეხვდა და თანადგომა აღუთქვა პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა. მისი თქმით, მას ურთიერთობა ექნება ხელისუფლებასთანაც იმისათვის, რომ ქვეყანაში იყოს სტაბილური პროცესი. რამდენად შეძლებს ხელისუფლება პროცესების მართვას და არსებული ვითარების დასტაბილურებას. მოსალოდნელია თუ არა კრიზისი და როგორ ხედავენ მოვლენათა სავარაუდო განვითარებას. ამ კითხვით ჩვენ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეს ხათუნა სამნიძეს მივმართეთ. ხორავას ქუჩაზე მომხდარი საზარელი მკვლელობა ბავშვებს შორის დაპირისპირება, რომელიც ორი მოზარდის მკვლელობით დასრულდა და ის მოვლენები, რომელიც მოყვა ამ ფაქტის გამოძიებას. თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ გადაავლოთ თვალი გამოძიების პროცესს, შემდეგ უკვე პროკურატურის მიერ დადებულ დასკვნას სასამართლოს განაჩენს, შემდეგ შოთაცის განცხადება, გადადგომა, კვირიკაშვილის განცხადება და ახლა უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელსაც დაუბრუნდა ეს საქმე გამოსაძიებლად. როგორ ფიქრობთ, შევიდა თუ არა ეს საქმე კრიზისში და შევიდა თუ არა ხელისუფლება კრიზისში? დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ რა თქმა უნდა სოლიდარობას უცხადებთ ზაზა სარალიძეს, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში დაუღალავად, იმიტომ რომ მას ჭირდება დიდი ენერგია, როდესაც ადამიანს ასეთი ტრაგედია აქვს გადატანილი, რომ ებრძოლოს სისტემას. მას დაუპირისპირდა მთელი სისტემა და მთელი ამ ხნის მანძილზე ის აცხადებდა, რაც უკვე ჩვენ თვითონ ნახეთ, არა მხოლოდ სასამართლო განაჩენით დაადასტურდა, დღეს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადებით დაადასტურა, რომ მას ებრძოდა სისტემა და მთელი პროკურატურა ხელს აფარებდა დამნაშავეებს. ის ამას ამბობდა მთელი ამ ხნის მანძილზე და მოუწოდებდა ყველას, ვისაც კი შეეძლო, მის გვერდით ყოფილიყო, რომ დამდგარიყო მის გვერდით სისტემის წინააღმდეგ საბრძოლველად. ეს სისტემა არ არის აბსტრაქტული რამე, ამ სისტემას აქვს სახელი. ეს არის ბიძინა ივანიშვილის სისტემა, რომელიც მას არ შეუქმნია, ეს პოსტსაბჭო და პერიოდიდან მოყოლებული იქნება, გამოყენებული იყო როგორც ჩევანაძის მხრიდან, ასევე წინა ხელისუფლების მხრიდან და გადაიბარა ივანიშვილმა, რომელიც ძალიან ყველა ბერკეტს იყენებს იმისთვის, რომ ისევე გაგრძელდეს სისტემის ბრძოლა ადამიანის წინააღმდეგ, როგორც ეს იყო წინა ხელისუფლების დროს. და ჩვენ ეს ეხლა უკვე ნათლად დავინახავთ და ძალიან ბევრი პარალელი გვახსენდება.
გირგულიანის საქმე, რობაქიძის საქმე იმ ნაწილში, როდესაც მთელი სისტემა საკუთარი სისტემის წარმომადგენელს იცავდა მთელი ენერგიით და მიდიოდა ერთი ადამიანის წინააღმდეგ. ეს საქმე სარალიძის საქმე არ არის ერთი კონკრეტული ადამიანის საქმე, მთელი საზოგადოება დადგა მის გვერდით იმ თვალსაზრისით, რომ კითხვები გაჩნდა საზოგადოებაში, რომელსაც პასუხი არ გასცა. არც პროკურატურამ, არც ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელმა და ბუნებრივია ეს ჩანდა უკვე, რომ ეს გადაიზრდებოდა ამ ტიპის პროტესტში, რაც ვიხილეთ რამდენიმე დღის წინ და უკვე გუშინ, როდესაც მთელი საზოგადოება, ვინც მივიდა პროტესტზე, ვინც ვერ მივიდა, აცხადებდა, რომ პროკურატურა და მთელი სისტემა იყო ამ ერთი ადამიანის წინააღმდეგ. როგორ განვითარდა პროცესები, ამან დაადასტურა, რასაც ამბობდა სარალიძე მთელი ამ ხნის მანძილზე, რომ მას ებრძვის სისტემა. პროკურატურა ერთსა და იმევეს იმეორებდა, რომ მათ გააკეთეს ყველაფერი, ამოწურეს ყველა რესურსი, რომ მათ ჰქონდათ ყველა მტკიცებულება, მათ ჩაატარეს ძალიან მიუკერძოებელი გამოძიება და ასე ვთქვათ, რაც იყო მათ ხელთ, მოკლედ ყველანაირად შეეცადნენ, რომ აი ამ სურათისთვის მოეფინათ ნათელი. თუმცა ის განცხადება, რომელიც ჩვენ უკვე მეორე დღეს ვნახეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გაკეთებული, ადასტურებს სრულიად საპირისპიროს. ისინი ფაქტობრივად აღიარებენ იმას, რომ არსებობენ ადამიანები, არსებობენ პირები, რომლებიც ამ გამოძიებას უშლიდნენ ხელს მიზანმიმართულად და აქ იყო ჩართული რაღაცა კერძო ინტერესები. მაშინ, როდესაც პროკურატურა აკეთებდა ამ განცხადებას, შოთაძე როდესაც აკეთებდა ამ განცხადებას, იყო თუ არა ის გულწრფელი, რამდენად არის ის ჩართული ამ პროცესებში, მართალია მან თქვა პასუხისმგებლობა აიღო თავის თავზე და ის გადადგა, მაგრამ ნიშნავს თუ არა საერთოდ მისიას გადადგომა რამეს, მას შემდეგ რაც ასე განვითარდა მოვლენები. ის რომ პროცესში ჩართული იყო მაღალჩინოსების ინტერესები, ამას აცხადებდა სარალიძე. დასკვნა განაჩენი, რომელიც დადო სასამართლომ, ეს დამოუკიდებელია სასამართლო, ეს ხო დამოუკიდებელი გადაწყვეტილება თუ მიზანმიმართულია, ამას უკვე შემდეგი პროცესი გვაჩვენებს სააპელაციო სასამართლო და შემდეგი ინსტანციები, მაგრამ ფაქტია, რომ სასამართლომ თქვა, რომ სარალიძის მკვლელი სასამართლო დარბაზში არ იყო. ეს იყო უკვე დადასტურება იმის, რომ სარალიძის მკვლელებს ხელს აფარებდა მთელი პროკურატურა. განცხადებები, რაც გვესმოდა შოთაძისგან, რომ მკვლელზე მეტი არ მკვლელობაში ბრალდებული 2-ზე მეტი არ იქნება, არ გაიზრდება ბრალდებულთა რიცხვი, ყველაფერი ეს ადასტურებდა, რომ პროკურატურა და მთელი სისტემა მთელი ენერგიით, რაც შეეძლო გაეკეთებინათ, იცავდა სარალიძის მკვლელებს. ესე ჩანს. ესე გამოჩნდა, ესე დადასტურდა. ამის შემდეგ აქციის საპასუხოდ შოთაძის განცხადება იყო სრულიად არაადეკვატური, ის ლაპარაკობდა საერთაშორისო დონის ექსპერტებზე, პროკურორებზე, მაშინ, როდესაც მთელი მტკიცებულებები განადგურებულია, მაშინ, როდესაც მან ასევე დაადასტურა თავისი განცხადებით, რომ პროკურატურამ ვერაფერი ვერ გააკეთა და ეხლა საერთაშორისო დახმარება გვჭირდება, დაადასტურა, რომ თან უსუსურია პროკურატურა, თან მიზანმიმართულად ფარავდა დამნაშავეებს. ამის შემდეგ მას მოუწია გადადგომა, ეს მისი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, დამოუკიდებლად არ იყო, მაგრამ მისი გადადგომა და პასუხისმგებლობის აღება არ არის, რა თქმა უნდა, საკმარისი. მას პირველ რიგში უნდა ესაუბრა იმ პროკურორებზე, ვინც ჩართული იყო საქმეში, საქმე ბოლომდე ვერ მიიყვანა და პირიქით აფარებდა კიდევაც დამნაშავეს ხელს. ამის შემდეგ პრემიერის განცხადება იყო ასევე არაადეკვატური სრულიად. ის საუბრობდა საგამოძიებო კომისიაზე, საქმის შინაგან საქმეთა სამინისტროზე გადაცემაზე, რომ და შინაგან საქმეთა სამინისტროს ზედამხედველობას ისევ პროკურატურა განახორციელებს და გარდა ამისა, არაფერი არ ჩანდა პრემიერის განცხადებაში, რომ მან გააცნობიერა, რომ დამნაშავეებს იფარავდა მთელი სისტემა და აფარებდა ხელს მთელი პროკურატურა. ეს პრემიას ერთი სიტყვითაც არ უხსენებია. არ უხსენებია სუბელიანი, რომელზეც ამდენი ხნის მანძილზე საუბარდა მაღალჩინოსანი, რომელიც ხელს აფარებს დამნაშავეებს. არ უსაუბრია, რომ გამოძიებამ გაანადგურა მტკიცებულებები. ილაპარაკა მომავალზე, თქვა, რომ ჩემ პირადი პასუხისმგებლობაზე ავიღებ, რომ ეს საქმე გამოიძიება და გაგვახსენდა უცებ ყველა ის საქმე, რომელსაც მან პირადი პასუხისმგებლობა აიღო. ფარული ჩანაწერები მუხტარი საქმე და არც ერთი არ გამოუძიებულა, ამიტომ არანაირი მოლოდინი არ შეიძლება იყოს პრემიერის ამ განცხადების შემდეგ. იგივე წინა პრემიერი აკეთებდა მსგავს განცხადებებს და ის საქმეებიც არ გვინახავს ამ დრომდე გამოწებული. ამის მერე უფრო არის დღევანდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელიც კიდევ ერთხელ უკვე დაადასტურა, რამდენად უსუსურია პრემიერი და რამდენად არ არის პრემიერი, რომელიც ვერ ლაპარაკობს დამნაშავეების დასჯაზე და მომავალ დროში თურმე გვერდება რაღაცის საქმის გამოძიებას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს დაადასტურა, რომ მართლაც პროკურატურა ხელს აფარებდა დამნაშავეებს, მთელი სისტემა იფარავდა დამნაშავეებს და მალავდა დანაშაულს, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ დასჯილი უნდა იყოს ყველა ის პროკურორი, ვინც ჩართული იყო ამ საქმეში და ხელს აფარებდა დამნაშავეებს და პირველ რიგში შოთაძის საკითხის უნდა დადგეს, ის იყო ხელმძღვანელი, ის იყო პირველი პირი პროკურატურის
გამორიცხული არის საქმის კურსში არ ყოფილიყო, როგორ მიდიოდა გამოძიება. ამიტომ დღევანდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება კიდევ ერთი ნათელი მაგალითია, კიდევ ერთი მაგალითია იმის, რომ ნათლად აჩვენებს ეს განცხადება, რომ დასჯილი უნდა იყოს ის პროკურორები, ვინც იყო ჩართული და მთავარი პროკურორი და ამას ითხოვს პრინციპში სარალიძის მოკლული შვილის მამა ამბობს, რომ გადადგომა არაფერს არ ნიშნავს, მთელ სისტემაშია პრობლემა და ის პროკურორები, ვინც ამ საქმის ხელს აფარებდა ამდენი თვის მანძილზე, მას არაფრად არ თვლიდა, მათ შორის არც შინაგან საქმეთა სამინისტრი ხვდებოდა, როდესაც ის თხოვდა სარალიძე მას შეხვდეს ამ დეტალებზე სასაუბრად, მთელი ეს სისტემა იყო დამნაშავის მხარეს და იყო ერთი ადამიანის წინააღმდეგ და თუ ეს ხელისუფლება დღეს ვერ იაზრებს სად არის, რას აკეთებს და ვერ ხედავს საკუთარ დანაშაულს, ისტორიას მაინც გადახედონ, იმიტომ რომ ყველა ხელისუფლება, ყველა სისტემა, რომელიც ერთი ადამიანის წინააღმდეგ მიდის და არ ესმის, რომ ერთი ადამიანის ასეთი დანაშაულის დაფარვის შემდეგ ის შეელეწება, შეეხეთქება ამ წინააღმდეგობას და ვერ გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ერთი ადამიანის წინააღმდეგ ყველას, როცა მიდის მთელი სისტემა, ის ყოველთვის მარცხდება. გადახედოს ამ ხელისუფლებამ წინა ისტორიებს თუ იმას ვერ აცნობიერებს დღეს რა დონემდე მიიყვანა სარალიძის მამა და მთელი საზოგადოება, რომელსაც უამრავი კითხვა და არც ერთი განცხადებითი კითხვები არ გასცემია პასუხი. იმის საფუძველზე რა განცხადებაც გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ ეს იყო ფაქტობრივად აღიარება, რომ პროკურატურაში იფარებოდა, ხელი ეფარებოდა გარკვეულ დანაშაულს და გარკვეული ადამიანები მანიპულირებდნენ ამ ყველაფრით. მოკლედ, აი ამ განცხადებაზე დაყრდნობით, როგორ ფიქრობთ, უნდა აგოს თუ არა იგივე თუნდაც მაგალითად შოთაძემ პასუხი? რა თქმა უნდა. უნდა დადგეს თუ არა შოთაძის პასუხისმგებლობის საკითხი? განცხადება ადასტურებს, რომ მთელი პროკურატურა იყო დანაშაულის დაფარვაზე ორიენტირებული, მთელი ენერგია პროკურატურის მიდიოდა აქეთკენ და არა სრულფასოვნად საქმის გამოძიებაზე. ბუნებრივად მტკიცებულებების განადგურება სხვა არის, ერთი მტკიცებულების განადგურება, მთელი მტკიცებულებების განადგურების პროცესი იყო მიზანმიმართული პროკურატურის მხრიდან. პროკურატურის ხელმძღვანელი პირველი პირი იყო შოთაძე, რომელიც გამორიცხული ამის საქმის კურსში არ ყოფილა, მისი რა თქმა უნდა გამოძიება უნდა ჩატარდეს და გაირკვეს რა იყო მთავარი პროკურორის როლი ამ პროცესში. თქვენ როგორ ხედავთ აქ მოვლენათა განვითარებას? მე მაინტერესებს მოვლენათა განვითარება ორი მიმართულებით. ერთი აი ამ საყოველთაო სახალხო აღშფოთების და სახალხო მღელვარების მიმართულებით, აქციები, რომელიც იმართება ქუჩაში, სწორედ აი სამართლიანის სასამართლოს და სიმართლის დასადგენად და მეორე, როგორ ფიქრობთ, როგორ განვითარდება უშუალოდ ამ საქმესთან დაკავშირებით მოვლენები? ანუ მოხდება თუ არა ამჯერად უკვე ყველაფრის გამოძიება, მოახერხებს თუ არა ხელისუფლება ამ ყველაფრის დროულად გამოძიებას, ანუ დაისჯებიან თუ არა ის პირები, ვინც არიან დამნაშავეები. შეძლებს თუ არა ხელისუფლება, რომ თავის წიაღში ეს ადამიანები ნამდვილად დასაჯოს? ეს ერთმანეთთან კავშირში არის, გუშინდელი მოვლენები, განცხადებები, დღევანდელი განცხადება პირდაპირ დაკავშირებულია სწორედ იმასთან, რომ საზოგადოებისგან ზეწოლა მოხდა, საზოგადოებისგან აიძულა ხელისუფლება გადაედგა ეს ნაბიჯები, როდესაც საზოგადოების აღშფოთება, აქცია, პროტესტი, როდესაც უკვე ეს სამართლობის განცდა ვრცელდება და ეს ერთ ადამიანს არ ეხება, მხოლოდ ეს საზოგადოება ძალიან ყოველთვის ასეთი რეაქცია აქვს საზოგადოებას, როცა ხედავს, რომ მთელი სისტემა ერთ ადამიანს ებრძვის. როდესაც არის ესეთი პროტესტი, რა თქმა უნდა, ხელისუფლება იძულებულია მიიღოს ზომები. ხელისუფლება რამდენად შეძლებს ამ საქმის გამოძიებას, როდესაც ვიცით, რომ მტკიცებულებები განადგურებულია, როდესაც ვიცით, რომ ამ ხნის მანძილზე ასე ხელს აფარებდნენ დამნაშავეებს. ამას გვაჩვენებს პროცესი, რა თქმა უნდა, მაგრამ მარტო განცხადებებით თუ შემოიფარგლება ხელისუფლება და ყოველთვის არ ექნება ადეკვატური პასუხი იმ შეკითხვებს, რომელიც საზოგადოებაშია, ბუნებრივია, ვერ მიაღწევს თუ არ გასცემს ამ შეკითხვის პასუხს, ეს პროტესტი გაგრძელდება და ადამიანს არ ექნება განცდა, რომ სამართალი აღდგა და სამართლიან მოხდა საქმის გამოძიება. ამიტომ საზოგადოების მხრიდან ზეწოლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ გავითვალისწინებთ პრემიერის განცხადებას, იგივე პროკურატურაში არსებულ ვითარებას, შოთაძის განცხადებას, პრემიერის განცხადებას, ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას, რამდენად არის ამ ხელისუფლებაში ის რესურსი, რომ მათ ამ კითხვებს გასცენ პასუხი, უპასუხონ საზოგადოების ყველა შეკითხვას და დააკმაყოფილონ საზოგადოების მოთხოვნები, რომელიც დღითი დღე იზრდება და უფრო მწვავდება. სარალიძე ითხოვს ამ საკითხის შესწავლას. 6 თვე ის ამბობს, რომ სასამართლოს ჯარდებულის გამზე არც ხედან მისი შვილის მკვლელები, არავინ ამას არ უსმენს. პროკურატურა იცეხდა, რომ არავინ ორი ადამიანის გარდა არ არის ბრალდებული, მაგრამ როგორც კი ხელისუფლებამ დაინახა უკვე საზოგადოების აღშფოთება, როცა დაინახა, რომ საზოგადოება ხედავს ადეკვატურად აფასებს ამ
პროკურატურის ამ საქმიანობას უკვე იძულებული გახდა და დღეს უკვე რამდენიმე წუთი 5 დღეში ასე ვთქვათ დაადასტურა რომ კი ხელს აფარებდნენ დამნაშავეებს და მთელი პროცესი იყო მიმართული იმისკენ რომ დამნაშავეები დაეფარათ. თურმე შეუძლიათ მათ უკვე დაადასტურონ ის, რაც 6 თვე, რაზეც 6 თვე ამბობდა სარალიძე. თუ მოინდომებს ხელისუფლება, ეს არის მათ სისტემაში მიმდინარე პროცესები და ძალიან კარგად იციან, რაც ხდება. თუ პროცესი წავა გამჭვირვალედ, ყველა შეკითხვაზე გაიცემა საზოგადოების პასუხი, თუ დავინახავთ, რომ დამნაშავეები, მათ შორის პროკურორები, ვინც საქმეში იყო ჩართული, იქნებიან დასჯილი, სწორედ იმის გამო დანაშაულს აფარებდნენ. ხელს თუ ამ პროცესს დავინახავთ, პირველ ნაჭირს, რა თქმა უნდა, შეგვეძლება თქმა, რომ ხელისუფლება მიდის სწორი გზით, მაგრამ მე ამის მოლოდინი პირადად არ მაქვს, ვიცი რა ხდება, როდესაც მთელი სისტემა ამ ხნის მანძილზე ებწვის ერთ ადამიანს სამართლიანობას, მთელი ხელისუფლება ორიენტირებული ძალაუფლების შენარჩუნებაზე და არა იმაზე, რომ სიმართლე გამოიწვიოს, ნორმალურად მე მოლოდინი ამის არ მაქვს. ამ აქციებმა, არა მხოლოდ ამ აქციამ, რაც ბიზინა იონაშვილი ხელისუფლებაში დაბრუნდა, აქცია კვირა არა რომ აქცია არ განმეტოს. ხელისუფლება მის მეორედ მოსვლას. მეორე დაბრუნებას. აქცია, ყველა კვირას აქცია, ყოველ კვირას სხვადასხვა ჯგუფები აპროტესტებენ თავისუფლების აღკვეთას, თავისუფალი სიტყვის შეზღუდვას, შეკრების. როგორ ფიქრობთ, რა კავშირია მის დაბრუნებასა და ამ მოვლენებს შორის? ანუ ეს დაემთხვა თუ არ არის, ეს არ არის დამთხვა, ეს არის მისი მართვის სტილი, როდესაც ის ხლართავს სხვადასხვა ჯგუფებში დაპირისპირებას, აბალანსებს სიტუაციას, მაგრამ ბუნებრივად ის ყველაფერს ვერ მართავს, ხელიდან გაექცევა ეს პროცესი, გაჩნდა ძალიან დიდი ნაპრალები ამ სხვადასხვა ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის, ხალხს შორის, სხვადასხვა ჯგუფები გამოხატავენ ძალიან დიდ უკმაყოფილებას, ეს პროცესი აკუმულირდება, რა თქმა უნდა, ეს ყველა ჯგუფი ძალიან მალე დაინახავს, რომ ეს პრობლემა არის საერთო და არა ცალკეული ჯგუფების და ეს ამ ნაპრალების გაღრმავებით, ამ დაშორების გადიდებით საზოგადოებას და ხელისუფლებას შორის, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული პრობლემა შეექმნება ხელისუფლებას და ეს ჩანს ამ პროცესით. ეს არის ტენდენცია, რომელსაც ეს ხელისუფლება ვერ გაიქცევა. ნდობა იკლებს მის მიმართ სამართლიანობის განცდა, უსამართლობის განცდა იზრდება საზოგადოებაში და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მივყავართ სწორედ იქითკენ, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რამდენად უსამართლოა ეს ხელისუფლება, რომელსაც აქვს მიტაცებული აბსოლუტური ძალაუფლება. და ეს ისევ და ისევ ისტორიას გადავხედოთ. ყველა მეორე ბადაში ხელისუფლებას, რომელსაც აქვს აბსოლუტური ძალაუფლება, უშვებს ძალიან დიდ შეცდომებს და მიდის ხალხის წინააღმდეგ, რაც ძალიან ცუდად მთავრდება ხოლმე. ჩვენ ხედავთ ახლა ეს პროტესტი, რომელმაც გამოიყვანა ხალხი ქუჩაში, არ არის თქვათ ერთი ადამიანის ტრაგედიაზე დაყრდნობილი, იმიტომ რომ იქ ჩამოვიდა პანკისიდან მოსახლეობა, იქ ვიცით ჩვენ მაჩალეკაშვილის შვილის ამბავი, რომელიც დღემდე არ არის გამოძიებული და არ არის გარკვეული, ეს ადამიანი იყო თუ არა დამნაშავე და კიდევ სხვა ადამიანები, რომლებიც ასევე ეძებენ სიმართლეს. ერთ სიტყვით ეს არის ძალიან დიდი პროტესტი, რომელიც არის დაგროვილი საზოგადოებაში. შეძლებს თუ არა ხელისუფლება რომ მართოს ეს პროცესები, რამდენად ძლიერია მოკლედ ეს საპროტესტო მუხტი და რამდენად ადვილი იქნება მისი მართვა და მისი საზოგადოების დამშვიდება ამ შემთხვევაში. სწორედ ამას ვაპარაკობ, ეს განცდა იზრდება, უსამართლობის განცდა სხვადასხვა ჯგუფებს სხვადასხვა მიმართულებით აქვთ ეს განცდა, რომ მათ უფლებებს არ იცავს ეს ხელისუფლება, არ დგას მათ მხარეს და ეს ენერგია რა თქმა უნდა გაიზრდება. ეს არ ნიშნავს, რომ მე მოლოდინი მაქვს მაგალითად რაღაც რევოლუციური სცენარი განვითარდება, მე ამის მოლოდინი არ მაქვს, ეს არის პროცესი. ყველა ასეთ აქციას, ყველას ასეთ წინააღმდეგობას კიდევ ერთი ნაპრალი შემოაქვს, ასე ვთქვათ, საზოგადოებას და ხელისუფლებას შორის, რომელიც იზრდება, ზრდის უნდობლობას, ზრდის უსამართლობის განცდას ისევ და ისევ და ეს ენერგიები რა თქმა უნდა გაერთიანება, ეს სხვადასხვა ჯგუფები დაინახავენ, რომ მათი კონკრეტულად მათი პრობლემა, ეს არის საერთო პრობლემა თელს საზოგადოებაში და ბუნებრივად ეს პროცესი წაიყვანს ამ ადამიანების საზოგადოების განწყობებს იქითკენ, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. მაგრამ ეს აქცია, პროტესტები არ ნიშნავს, რომ ეხლა რევოლუციური სცენარით განვითარდება პროცესი და ეს შეცვლის ხელისუფლებას. ბუნებრივად ეს მოხდეს არჩევნების გზით, მაგრამ ყველა ასეთ აქციაზე სწორედ
ამ ეს ხელისუფლება კარგავს ამ ურჩევლს, ეს ხელისუფლება აძლევს კიდევ ერთხელ ეუბნება მთელ საზოგადოებას, რომ ის არ შეიძლება იყოს ხელისუფლება, შედგენ მას არ შეუძლია სამართლიანად საქმის გამოუძიება, მას არ შეუძლია უზრუნველყოს სამართლიანი მშვიდობიანი მომიტინგეების დაცვა, მას არ შეუძლია დაუცველი დაჩაგრული ადამიანების გვერდში დგომა, რაც არის ხელისუფლების და სახელმწიფოს მოვალეობა და ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ის დაკარგავს კიდევ დღითი დღე კარგავს ის ნდობას, რასაც მივყვავართ, რა თქმა უნდა, იქიდან რომ არჩევნებზე არჩევანს გააკეთებს. თქვენ თვითონ როგორ ფიქრობთ? პირადად თქვენ ელოდებით, რომ აი უშუალოდ სარალიძის საქმე იქნება გამოძიებული, დამნაშავეები იქნებიან დაკავებული და დამნაშავეებში გულისხმობ არა მხოლოდ იმ მოზარდებს, რომლებიც მონაწილეობდნენ ამაში და რომლებიც დღეს არ არიან იდენტიფიცირებული, ის ადამიანებიც, რომლებიც მათ ფარველობენ და რომლებიც ხელს უშლიან და მიზანმიმართულად ფარავენ, აყალბებენ გამოძიების მასალებს. პირველ რიგში მე როცა ვამბობ დამნაშავეებმა დაისაჯა, გულისხმობ რა თქმა უნდა იმ პროკურორებს და იმ ადამიანებს, ვინც ხელს აფარებდა დამნაშავეებს. იმიტომ რომ სწორედ აქედან დაიწყო უსამართლოდ გამოძიება ამ პროცესის და სწორედ აქედან დაიწყო სარალიძის მოკლული შვილის თაობაზე პროტესტი და დაპირისპირება ამ ხელისუფლებასთან. ყველა გზა მოწურა დიალოგის და მხოლოდ შემდეგ დაიწყო ამ პროტესტის გამოხატვა და მოიწვია ყველა ადამიანის მის გვერდით დადგება. მე არ მაქვს მოლოდინი, რომ ხელისუფლება წავა სწორი გზით, იმიტომ რომ ეს არის ხელისუფლება, რომელსაც აბსოლუტური ძალაუფლება აქვს ხელში და ყველაფერს გააკეთებს, რომ თავისი სისტემა დაიცვას. სწორედ ასე ინარჩუნებს ეს ხელისუფლებას, მაგრამ ისე და ისე ყველაფერი დამოკიდებულია საზოგადოებაზე, ყველაფერი დამოკიდებულია იმ ადამიანებზე, ვინც უნდა მოითხოვოს, ვინც უნდა აიძულოს ეს ხელისუფლება, ეს არის ხალხი, რომ სამართლიანად წაიყვანოს გამოძიება. პროცესები გვაჩვენებს, ამდენად მზად არის ხელისუფლება, რომ დადგეს ადამიანის გვერდით. თქვენ ახსენეთ ივანიშვილის გააქტიურება, ივანიშვილის დაბრუნება მეორედ აქტიურ პოლიტიკაში და დააკავშირეთ ეს პროცესები მის გააქტიურებასთან. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად აწყობს საერთოდ ივანიშვილს ახლა ხალხის ასეთი მღელვარება, ეს მოვლენები შეცვლის თუ არა ის კვირიკაშვილს? ჩვენ ვიცით ივანიშვილის განცხადება, რომელმაც აღნიშნა, რომ შოთაძე შეაქო ამისთვის და თქვა, რომ აი სწორედ აი ეს ხატყობს იმას და უჩვენებს იმას, რომ რამდენად თქვა სამართლიანია ეს ხელისუფლება. ივანიშვილს ყოველთვის აწყობს ფრაგმენტირებული საზოგადოება, ისევე როგორც ფრაგმენტირებული პოლიტიკური სპექტრი არის მისთვის მომგებიანი და ამის მერე მტრის ხატის შექმნა ნაციონალურისგან და მიხეილ სააკაშვილისგან, რასაც ის აკეთებდა ყველა არჩევნების წინ და დღესაც ცდილობს თუ დააკვირდებით როგორ პასუხობს ხელისუფლება საპროტესტო აქციებს, ეს არის სწორედ ისევ და ისევ 9 წელსა და ნაციონალურ მოძრაობაზე საუბარი. ეს არის ამ ხელისუფლების სტილი, ივანიშვილის მართვის სტილი, მისთვის მომგებიანი ფრაგმენტირებული საზოგადოება. ის შეგახსენებთ თეთრი ხმაურის მოძრაობის აქციებს, როდესაც პირდაპირ ხელისუფლება შეეცადა, რომ თითქოს ფსევდოდიალოგის მოტივით სწორედ ეს აქციის და პროტესტის გზნობა ჩაეხშო და ეს მოახერხა აქცია, რომელიც იყო თავისუფლებისთვის გადაიტანა ნარკოპოლიტიკაზე დიალოგის ჭრილში და ჩვენ ვეღარ ვნახეთ საპროტესტო აქციები, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საპროტესტო აქციები გაქრება, როგორც ხედავთ, სხვადასხვა ჯგუფები, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მიზეზით კითხვები დარჩა ისევ პასუხგაუცემელი. კი და სხვადასხვა ჯგუფები გამოხატავენ პროტესტს და ეს რა თქმა უნდა გაიზრდება და ეს სხვადასხვა ნაწილი საზოგადოების დაინახავს ერთიან პრობლემას ძალიან მალე, იმიტომ რომ სწორედ ასე მიდის ხელისუფლება უნდობლობისკენ და სწორედ ასე იზრდება უნდობლობა ხელისუფლების მიმართ, როდესაც ის საერთოდ არაადეკვატურია და ეს ივანიშვილის განცხადებას ამის დასტურია. ძალიან რთულია ამის თქმა ეხლა რას ვის ამზადებს და ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი. ფაქტია, რომ ამ მოვლენების ფონზე მან კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ კვირიკაშვილი არ არის პრემიერ-მინისტრი და არის აბსოლუტურად მართული და მას არ აქვს არანაირი იყოს რეალურად პრემიერ-მინისტრი. მან კიდევ ერთი დარტყმა მიაყენა კალაძეს ამ საპროტესტო აქციებში, ესეც გამოჩნდა და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა მის პირად მინისტრის, რომ გახარი არის მის პირად ივანიშვილის მინისტრი, ძალაუფლებას და გამოჩნდა კიდევაც, რომ ვინ არის მისი, ასე ვთქვათ, ფავორიტი მინისტრი დღეს მინისტრთა კაბინეტში. მაგრამ პრობლემა სწორედ იმაშია, რომ ამ პროცესების მართვა ძალიან მალე გაუჭირდება ივანიშვილს, იმიტომ რომ შეუძლებელია ყველაფრის მართვა და შეუძლებელია ყველაფრის დაგეგმვა ისე და ისე თამაში,
რომ ეს პროცესი ბოლომდე იყოს მართული. ის რომ კვირიკაშვილი მივიდა აქციის მონაწილეებთან, უნდოდა მათთვის თანაგრძნობის და თანადგობის გამოხატვა, თუმცა მას ვიცით ჩვენ ბოთლები ესროლეს და შეძახილებით არ მისცეს მას იქ სიტყვით გამოსვლის თავისუფლება. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მოკლედ ვერ მართა სიტუაცია კვირიკაშვილმა და ხომ არ უნდა ველოდოთ, რომ ახლო მომავალში მას შეცვლის გახარია და ის შეეცდება ამ პროცესების მართვას. ეს კიდევ ერთი დასტური იყო, რამდენად უნაროა და არ შეუძლია ასეთ პროცესებში ლიდერობა კვირიკაშვილს, მაგრამ მისი მისვლა ამ აქციაზე იყო დიდი შეცდომა, არ ვიცი მას მიიღავს მრჩევლები, მაგრამ მას კარგად უნდა გაეანალიზებინა სიტუაცია, მით უმეტეს მას საქმელი არაფერი განსაკუთრებული არ ჰქონდა პირიქით. მოგვიანებით მისი გაკეთებული ბრიფინგი თუ ამის თქმას აპირებდა აქციაზეც, მას ერჩია უნდა მაინც ვინმეს, რომ ეს არასწორი იყო აქციაზე მისვლა, დაგვიანებული იყო უბრალოდ. პრეზიდენტის მისვლა აქციის მონაწილეებთან იგი შეხვდა სარალიძეს პარლამენტის წინ დადგმულ კარავში და გამოუხატა თანაგრძნობა და აღუთქვა თანადგომა დახმარება ყველანაირად სიმართლის დადგენაში. ამ შემთხვევაში პრეზიდენტის როლს და ვთქვათ პრეზიდენტს როგორ ხედავთ ამ მოვლენების კონტექსტში? პრეზიდენტის მისვლა ძალიან დაგვიანებულია. მე ველოდი რომ პრეზიდენტი განცხადებას მანამდეც გააკეთებდა, მათ შორის თეთრი ხმოვრის მოძრაობის აქციაზე, სადაც თავისუფლებისთვის იდგნენ ადამიანები, მათ ასე არც მაშინ არ გაუკეთებია განცხადება. დღესაც დაგვიანებული მგონია მისი ასე მისვლა სარალიძესთან და პრეზიდენტი გაცილებით აქტიური უნდა იყოს ამ პროცესებში და გაცილებით ადრე უნდა ქონდეს რეაქცია, როდესაც ხედავს საზოგადოების ასეთ პროცესს და საზოგადოების მხრიდან მოწოდებას, რომ მის მხარეს იდგეს ხელისუფლება და სისტემასთან არ დატოვოს ერთი ადამიანი მარტო. პრეზიდენტს გაცილებით ადრე უნდა ქონოდა რეაქცია მოყოლებს. და ბოლოს მინდა გითხოთ, რესპუბლიკელების პოზიცია როგორია? ჩვენ ვიცით, რომ თქვენ ხარს უჭერდით, აქტიურად მონაწილეობდით ამ საპროტესტო აქციებში, მომავალში თქვენი ნაბიჯები როგორი იქნება? ჩვენ სოლიდარობას უცხადეთ ზაზა სარალიძეს, რომელიც მთელი ამ სასტიკ ბრძოლაში ებრძვის და მზადარი ბოლომდე ებრძოლოს და დაიცვას თავისი სიმართლე და დაადგინოს სიმართლე. ჩვენ მის გვერდით ვართ და მას სოლიდარობას უცხადებთ საპროტესტო აქციაზეც. მივედით დავდექით მის გვერდში. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ თანაორგანიზატორები ვიქნებით ან ამ საპროტესტო აქციების, მაგრამ ამ სამართლებისთვის ბრძოლაში, როგორც ადრე ყოფილვართ ყველა ასეთი ადამიანის გვერდში, ჩვენ ვიქნებით მის გვერდით. მიმდინარე კვირის კიდევ ერთი აქტუალური თემა სირიის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების აღიარება. ამ ფაქტს მყისიერად გამოეხმაურა მსოფლიო თანამეგობრობა და დაგმო. ქართულმა მხარემ გაწყვიტა დიპლომატიური ურთიერთობა ოფიციალურ დამასკოსთან. რას ნიშნავს გაეროს წევრი ქვეყნის მიერ ამ ნაბიჯის გადადგმა? რა საფრთხეების შემცველია ეს? და დიპლომატიური ურთიერთობების შეწყვეტის გარდა კიდევ რა ნაბიჯები უნდა გადადგას საქართველოს ხელისუფლებამ? აქტუალური თემის სტუმარია საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდის წევრი, შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ყოფილი დირექტორი შოთა უტიაშვილი. ჩვენი საუბრის მთავარი თემა არის სირიის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის ოკუპირებული ტერიტორიების აღიარება, თუმცა მანამდე არ შემიძლია გვერდი ავუარო დღეს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს იმ გამოწვევას, რომლის წინაშეც ახლად დგას ქვეყანა. თქვენ როგორც წინა ხელისუფლების ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, როგორ შეაფასებთ ამ მიმდინარე მოვლენებს? ჩვენ თუ თვალს გადავავლებთ აი ახლო წარსულს, იგივე სააკაშვილის ხელისუფლება იდგა მსგავსი გამოწვევის წინაშე, ხალხი ითხოვს სამართლიან სასამართლოს სამართალს, სიმართლის დადგენას. როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს და შეძლებს თუ არა ხელისუფლება ამ გამოწვევის წინაშე ადეკვატური ნაბიჯების გადადგმას? ეხლა უკვე ხალხი მარტო მაგას აღარ ითხოვს იმ ხალხის დასჯას, რომელიც მონაწილეობდა ამ საქმის გაყალბებაში. და რა ხოთ რამდენად შეძლებს ხელისუფლების გაკეთებას. ეს მისთვის ძალიან რთული იქნება, თუმცა თუ გავითვალისწინებთ რამდენად სწრაფად ხდება პროტესტი, მას მოუწევს სერიოზულად თემებზე წასვლა, როგორც გამოძიების კუთხით, ასევე უფრო სამართლიანი სასამართლო და გამოძიების სისტემის პრობლემის კუთხით. არის თუ არა ის რესურსი ამ ხელისუფლებაში, რომ მათ მართლაც სამართლიანად წარმართონ ეს ყველაფერი? აქ რესურსი არ ლაპარაკი, პოლიტიკურ ნებაზე ლაპარაკი, თუ პოლიტიკურ ნება ეყოფათ, რესურსი ამისთვის ცხადია მოიძებნება. ხელისუფლებას არ უნდა, მაგრამ გააჩნია რამდენად დიდი ეწობრისმა შექნება ხალხის მხრიდან. თუ ეს ეწობრა დიდი იყო, არც ამას პროკურორის მოხსნა არ უნდა გუშინლამდე, მაგრამ მოუწიათ ხო. თუ იქნება საკმარისად დიდი ეწობრა ხალხის მხრიდან, მათ მოუწევთ ნელ-ნელა ბარტყების გადმოვდება
და რეალურ დათმობებს დასწრება. როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს? ეს ხომ არ იყო რაღაც ხალხში დაგროვილი ძალიან დიდი მუხტი, უარყოფითი მუხტი, პროტესტი იმ ყველაფრის მიმართ, რომელიც ამ ხნის განმავლობაში ხდება ქვეყანაში, იქნება ეს უმუშევრობა, ვთქვათ, იქნება ეს უსამართლობა. ესეთი რაღაცები ყოველთვის ხდება, ანუ უკუაყოფილების საბაბი ყოველთვის არის. უბრალოდ ოცნება სანამ პოპულარული ხელისუფლება იყო, მანამდე მის წინააღმდეგ მიტინგები არ ხდებოდა, ან თუ ხდებოდა მხოლოდ პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან. და ეხლა უკვე მას ოცნებას უწევს, რომ შეეგუოს მის წინააღმდეგ გამოსვლა პოლიტიკურ ოპონენტებს და პოლიტიკურ დღის წესრიგებს უნახავს, არამედ ჩვეულებრივ მოქალაქეებს. ეს მას სრულად ახალ განზომილებაში ამით სრულად ახალ განზომილებაში გადადის, ხო? რამდენად ეს პირველ ფურსაში შევიდა პოლიტიკური ოპონენტების მიერ მოსპობილი დემონსტრაციები, აქციები და ვნახოთ რამდენად ეყოფა მას პოლიტიკური ნება თუ სისტემური უნარი რომ ასეთ კრიზისს გაუკლებს. თქვენი გამოცდილებით როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია ის ნაბიჯები, რომელსაც ჯერჯერობით ისინი დგამენ? ის თავისი ნებითაც ერთ ნაბიჯს გადაუდგათ. ყველა ნაბიჯის გადაგება მოყვა ხალხის რეაქციას. ხო, მათ ჰქონდათ დრო გამოძიების პერიოდში დაიდო სამართლიანი შედეგი, სამართლიანი შედეგი არ დაიდო, ამას მოყვა ხალხის პროტესტი და პროტესტის პარალელურად ისინი ცდილობენ რაღაცნაირად მაინც ეს პროტესტის უპასუხონ და ამიტომ დათმობიდან დათმობამდე მიდიან. ჯერჯერობით პროაქტიულად პროაქტიული ნაბიჯი მათი არ გვინახავს, ხო? ანუ იძულებულები არიან უკან დაიხიონ. და ეს უკან დახევა არ ნიშნავს, რომ მათ შეარსებობს პოლიტიკური ნება, რომ საქმეები იყვნენ და ასე რომ ნახოთ, დავებოდოთ. კიდევ მეორე გამოძიება თვითონ აქამდე გამოძიებდნენ, ეხლა ყველაფერი დამოკიდებული იმაზე, რამდენად ძლიერი იქნება ხალხის ზეწოლა. კი ბატონო, ახლა კი რომ დავუბრუნდეთ სირიის თემას, მიმდინარე კვირის ერთ-ერთი ძალიან ხმაურიანი მოვლენა იყო სირიის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის აღიარება, უბრალოდ შემდეგ განვითარებულმა მოვლენებმა გადაფარა ეს მოვლენა. თქვენ როგორ შეაფასებთ ამას? რა საფრთხეებს ხედავთ ამაში? რამდენად სერიოზული არის საერთოდ ეს ნაბიჯი? სირია უკვე მეხუთე ქვეყანა არის გაეროს წევრი ქვეყნებიდან, რომელმაც აღიარა ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა და ელოდებოდით თუ არა რომ რაიმე მსგავსი მოხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ თუ გავითვალისწინებთ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გაკეთებულ განცხადებებს, მას შემდეგ რაც ამერიკამ კიდევ ერთხელ ესეთი სერიოზული მხარდაჭერი განცხადებები გააკეთა საქართველოს მისამართით, ელოდებოდით თუ არა რომ რუსეთის მხრიდან იქნებოდა რაღაცა მსგავსი ნაბიჯი გადადგმული? ვიცით რა შესაქმე ხარ, რამდენად სახიფათოა სირიის აღიარება, რა თქმა უნდა მეგონია ეს უსიამოვნოა, მაგრამ სახიფათო ალბათ ნაკლებად. და რატო? იმიტომ რომ სირიის დღევანდელი მთავრობა არ ითვლება არ აქვს მას არც ისეთი ავტორიტეტი და არც ლეგიტიმაციის ხარისხი, რომ მას ვინმე სხვა მიბაწოს, ხო ხა 4 და 5 ქვეყნის მიერ ახალგაზრდასაც აღიარება ცუდია, მაგრამ ეს არ ცვლის საერთო სურათს. ეხლა რომ იყოს საუბარი იმაზე, რომ არაბთა ლიგის ქვეყნებმა შეიძლება აღიარონ, ეს ძალიან პრობლემური იქნებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში სირიის რეჟიმი არის განდევნილი არაბთა ლიგიდან, ამიტომ ნაკლებად საუბრობთ, რომ არაბული ქვეყანა მიყვება სირიის მაგალითს. და ასევე ალბათ სხვა ქვეყნებსაც უფრო არ მოუნდებათ იყვნენ თქვა რუსეთთან, სირიასთან, ვენესუელასთან, ნიკარაგუასთან და ნაურუსთან ერთად. ასე რომ მე არ ამგონია რომ ამ რაღაცა ტალღა გამოიწვევს აღიარებების უფრო პირიქით და რაც საგულისხმო აჩვენა ამ აღიარებამ ის რომ რუსეთს არ შეუცვლა თავის პოლიტიკა საქართველოს მიმართ, რომ აგრძელებს იმას რაც დაიწყო და რომ ეს ჩვენი ისედაც გულუბრყვილო მოსაზრებები რომ აი ჩვენ თუ რუსეთს დაუყოვებთ ისინი ადეკვატურად პოლიცევიან ამ აღიარებამ დაადასტურა რომ ყალბი აღმოჩნდა და ცხადია რომ ხა სირიის ეროვნულ ინტერესებს გავთვალისწინებთ დაშლის პირას მყოფი ქვეყანა ხო ამიტომ მას სწორდაც რომ არ უნდა აწყობდეს სეპარატიზმის მხარდაჭერა სადმე და უნდა აწყობდეს პირიქით ტერიტორიული მთლიანობისა და საზღვრების უღრმეობის პრინციპის გამტკიცება საერთაშორისო თუნდაც იგივე ქურთების პრობლემის გათვალისწინებით. ქურთების და სხვების არამარტო ქურთები ხდება გას დაშლის საფრთხის წინაშე. და სირია აშკარად წავიდა საკუთარი ეროვნული ინტერესების აწარმოებად. აშკარა რომ რუსეთს ეწოდა ხო სხვა რა არგუმენტი შეიძლება არსებობდეს იმისთვის რომ სირიას ეღიარებინა აფხაზეთსა და ოსეთს. რაც გვაჩვენებს რუსეთის გვაჩვენებს იმას რომ რუსეთის რეალური მიზნები არ შეცვლილა და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ხიზლად ყოფნა და საჭიროა უფრო მეტი კოორდინაცია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. ეს პრინციპი რომ საქართველოს გაქრეს დაპირისპირების ფაშლი, განხეთქილების ფაშლი და საქართველოს შორის, აი აქ ნუ გვიყვანს, ამიტომ ალბათ მაგალითად უნდა გამოდგეს ეს შემთხვევა.
საქართველოს ხელისუფლებამ პრინციპში ყისიერად უპასუხა და დაიწყეს პროცედურები დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტის თაობაზე. დიახ, შემდეგი ნაბიჯი რა უნდა იყოს, რამდენად აქტიური ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება? პარტნიორებთან აქტიურად მუშაობა და საჭიროა ის, რომ ეს საკითხი წინ წამოეწიოს საერთაშორისო ურთიერთობებში. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ თუ ჩვენ მივაფუჩეჭებთ აფხაზეთის საკითხს, რუსეთის საკითხს დავეცდებით, რომ ამაზე მაინც პოლიტიკა არ გავამახვილოთ, რუსეთი მაინც გააგრძელებს იმას, რაც მას უნდა და წინააღმდეგობის გარეშე მიაღწევს თავის მიზნებს, მას არ უნდა დაუშვათ. როგორც თქვენ აღნიშნეთ, რუსეთი არ ცვლის არც პოლიტიკას, არც სტრატეგიას და ტაქტიკას ამ შემთხვევაში. რა ნაბიჯები შეიძლება კიდევ თქვათ კონდეს მას შემონახული, რა შეიძლება კიდევ ველოდოთ რუსეთისგან? ხომ არ შეიძლება იყოს კიდევ სიაში ისეთი სახელმწიფოები, თუნდაც თქვათ სირიის მსგავსი მაგალითად, ვისთანაც იგივე იცით რა, ასეთ ქვეყნებს აღიარებას როგორც სირია რეალურად არაფერი არ აქვს. ჩვენ ნახეთ ამ ტუალოს და ამავე შემთხვევაში, ხო? და წაიღეს შემდეგ უკან. როცა ხო იქ ადგილობრივ მთავრობებთან მოხდა რაღაც ტიპის გარიგება, რა ტიპის ჩვენ არ ვიცით, მაგრამ მთავრობა შეიცვალა, ახლა მთავრობამ უარი თქვა ამ აღიარებას და წაიღო უკან. ახლა დიდი ალბათობით ეხლა მაგალითად ნიკარაგუაში ფაქტობრივად სამოქალაქო ომია და თუ იქ მოხდა ისე რომ ხელისუფლება შეიცვალა და ორტეგას მოწამეებებიან ხელისუფლებაში და აწმებული ვარ იმაში, რომ ისინიც უკან დაიღებენ ამ აღიარებას, იგივე მოხდება ვენესუელაში. ასე რომ ახლა ეს ასადის ალამ იქნება, კი ბატონო, კონდეს ეს აღიარებული აფხაზეთი რა. უსიამოვნოა, მაგრამ ამ გადამდები ეფექტი ამას უნდა კონდეს, ასე რომ რაც საკუთრივ ტრაგედიას დამშევხედა. ის შეთავაზება, რომელიც ქართულ მხარეს აქვს გაკეთებული აფხაზეთის და ცხინვალის მიმართ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად თქვა პერსპექტიული არის ეს შეთავაზება, რამდენად აქვს მას მომავალი, როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორი იყო და დროული იყო მოკლედ ქართულ მხარის მიერ ეს შეთავაზება? აფხაზეთში არის სერიოზული ეკონომიკური კრიზისი პოლიტიკურთან ერთად. ეკონომიკური კრიზისი განპირობებული რამდენიმე გარემოებით. პირველი ეს არის ტურისტების რაოდენობის შემცირება. ტურისტების რაოდენობის შემცირებას აფხაზებს არ მალავენ და მიზეზები ცხადია. პირველი არის ის, თურქეთი გაიხსნა რუსებისთვის, რუსებმა ამჯობდნენ თურქეთის დასვლებას, ყირიმის ოკუპაციის მერე რუსეთის მთავრობამ კაპიტალის და ტურისტული ნაკადების მიმართვა გააწყდა სწორედ ყირიმისაკენ და აფხაზეთისაკენ. მერე აქვს პრობლემა სერიოზული აფხაზეთში მზარდი კრიმინალის, გაზრდილი კრიმინალის და ეს ყველაფერი ერთად სულად მოქმედებს ტურიზმზე. ტურიზმის გარდა აქვს მეორე სერიოზული პრობლემაც, ახლა მან ორი დარგია ხო ეკონომიკაში ტურიზმის სოფლის მეურნეობა. ტურიზმის შავდღეშია სოფლის მეურნეობა კიდევ უარესში. იქ რაც ჩვენთან მოხდა გეშარშა ამ ფაროსანთან დაკავშირებით იგივე მოხდა კიდევ უფრო მძიმე ფორმით ხო და წელსაც ვნახოთ როგორ დამთავრდება, მაგრამ ფაქტია რომ სოფლის მეურნეობაც სერიოზულ კრიზისში. და მესამე მიზეზი არის ის, რომ მცირდება რუსეთიდან სუბსიდიები. 2009-დან დაიწყო ეს პირდაპირ ფინანსური დახმარებები. თავიდან საკმაოდ დამოუკიდებლად თანხმებზე იყო ლაპარაკი, მაგრამ დაიწყო შემცირება, მეტყვით ამ რუსეთში კრიზისის გამო და ყირიმის გამო, რუსეთს ფულაკრეფულა აფხაზეთისთვის. ამიტომ ეს განცდა აფხაზებს, რომ რაც ფულს არის, საიდან მოვიტანთ ფული, იმისთვის რომ თქვა ბიუჯეტში დეფიციტი არ მოვხდათ, ხალხს ასე გადავიხავთ, ეს განცდა უჩნდება. ამოთერებაში ეს წინააღმდება ალბათ იყო სწორი, თუ არ იმუშავებს, ცხადია რომ არ იმუშავებს რუსების გამო და პროტესტის მათ იქნება მათგან იქნება მიმართული, ვინც ხელს უშლის ამგვარი ინიციატივების რეალიზებას. ასე რომ ნახოთ, პრინციპი არის წინააღმდეგობა ამ ინიციატივებს. ასეთი იყო ამ კვირაში განვითარებული მოვლენები. ჩვენ ზუსტად ერთი კვირით გამშვიდობებით. ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ზე. უყურე, უსმინე, წაიკითხე.